აფხაზეთის განათლებისა და კულტურის სამინისტროში აფხაზეთის ღვაწლმოსილი პედაგოგები და აფხაზეთის საჯარო სკოლების წლის საუკეთესო მასწავლებლები დააჯილდოვეს. ღონისძიება მასწავლებლის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით გაიმართა. მინდა მადლობა გადაუხადო თითოეულ მათგანს გაწეული შრომისთვის, თავგანწირვისთვის და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ადამიანები კიდევ ბევრ თაობას გაზრდიან, იმ თაობას, რომელიც არის ჩვენი მომავალი და ჩვენი მომავალი კი არის აფხაზეთის დაბრუნება. დღეს გვქონდა შესაძლებლობა, რომ აფხაზეთის მთავრობასთან ერთად ჩვენ მადლობა გვეთქვა იმ მასწავლებლებისთვის, რომლებიც ემსახურებიან დღეს აფხაზეთის 13 სკოლაში, სხვადასხვა მიმართულებით მუშაობენ და ასწავლიან სხვადასხვა საგანს, მაგრამ რაც ყველაზე მთავარია, მადლობა გვეთქვა იმ ღვაწლმოსილი ადამიანებისთვის, რომლებიც ემსახურებოდნენ სკოლას ჯერ კიდევ აფხაზეთში და დღეს აქაც აგრძელებენ შესაბამის სამსახურს. დავსახელდი წლის საუკეთესო მასწავლებლად. ეს ჩემთვის ძალიან დიდი მოტივაციაა, რადგანაც შესაძლებლობა მექნება იმისათვის, რომ ეს წოდება უფრო ღირსეულად ვატარო.